ვაგრძელებ ნახვის კვიდრების თემას. უნდა ითქვას, რომ გარკვეული სიურპრიზები მათი მხრიდანაც იყო, არა მარტო ჩემი მხრიდან. ჩვენი ურთიერთობის სამი წლის თავზე მოულოდნელად ქალაქ რამალაში იმ გოგონას ოჯახი და საგვარეულო, რომელიც აი პირველი გამოჩნდა მალკერი კვიდრებიდან და გამოვიდა ჩემთან კონტაქტზე, საჯა ალბაშაძე მაქვს საუბარი, მოულოდნელად ქმნის სადღესასწაულო ცენტრს ქალაქ რამალაში, სადაც ისინი ცხოვრობენ. და აი ეს სადღესასწაულო ცენტრი ძალიან საინტერესო სახელწოდებას იღებს მათ მიერ ინიციატივით. ერისთავი ივენტს. ანუ ეს ხალხი თვლის, რომ ისინი არიან ერისთავები, მათი ქართული გვარი ეს არის, არ ცხვენიათ ამისი აფიშირება და ჩამოაყალიბეს პალესტინის დღევანდელი ავტონომიის დედაქალაქში, რამალაში, მშვენიერი სადღესასწაულო ცენტრი, სადაც ემსახურებიან, ასე ვთქვათ, სხვადასხვა დღეობებს, ქორწილებს და სხვა ასეთ ლამაზ დღესასწაულებს, ასე ვთქვათ, მართავენ ადგილობრივი მკვიდრებისთვის. ეს ერთადერთი ქართული, ასე ვთქვათ, დასახელების ობიექტია მთელ პალესტინაში, უნდა ითქვას, და ძალიან საინტერესოა ამ მხრივ. ჩემთვის ეს იყო მართლაც დიდი სიურპრიზი და ამავე დროს იყო ამ ხალხის სურვილი, ჩანდა ამ ხალხის სურვილი, რომ თავის ფესვებთან კავშირი არ დაკარგოს. აი ეს მოხდა ჩემი ურთიერთობის შედეგად, მიუხედავად იმისა, რომ ეს დამოუკიდებლად მიიღეს მათ, ეს გადაწყვეტილება, ეს დაწესებულება შექმნეს თვითონ, სახელი თვითონ მოუძებნეს და თვითონვე გააცხადეს თავიანთი გვარი, მაგრამ მე სკეპტიკოსების გასაგონად მინდა ვთქვა, რომ არაფერი არ არის ისე უნაყოფოდ ჩავლილი, როდესაც ურთიერთობა ხდება ასეთ თემებზე.